გამარჯობა, მეგობრებო. დღევანდელი ვიდეო არის თქვენს კითხვებზე პასუხი. დავდე ask me question-ი Instagram-ზე და მივიღე ძალიან ძალიან ბევრი კითხვა, რომელიც გადმოვწერე კომპიუტერში და ახლა ვეცდები, რომ ყველას გავცემ. დავიწყებ იმ კითხვებზე პასუხის გაცემას, რომელიც ძალიან ბევრჯერ დაისვა და არ მინდა რომ თემაზე ბევრი ვისაუბრო პირდაპირ მეტყვი. ვარ ნატალია ხიფშიძე, ვარ 20 წლის, ვსწავლობ ჯიპაში ციფრულ მედია და კომუნიკაციის ფაკულტეტზე. ვარ 1.67 და 57 კილოგრამი. ჩემი ინსპირაცია ყოველთვის იყო, არის და იქნება დედაჩემი კრისტი ხიფშიძე, რომელიც არის ჩემი ცხოვრების აიდოლ, ინსპირაცია, ყველაფერი რაც კი გამაჩნია არის მისგან გამომდინარე, როგორც ვარ მე. და ყოველთვის ვიამაყებ დედაჩემით, რადგან ის არის ჩემი ცხოვრების ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანი. რომელ ქვეყანაში იცხოვრებდი? ძალიან დიდი სიამოვნებით ვიცხოვრებდი ამერიკაში. ალბათ ძალიან ბანალური პასუხია, მაგრამ ყოველთვის მინდოდა ის ამერიკული ოცნება, ასე ვთქვათ. ჩემი აზრით, ჩემი მისია არის ის, რომ ვიყო კეთილი ადამიანი, ძალიან ესე მარტივად ვამბობ, რადგან მახსოვს ბაბუ ჩემი ყოველთვის მეუნებოდა, დღემდე მაგას მეუნება. ეს დედაჩემის მამაზე ვსაუბრობ, ბიჭიაზე. ბიჭის მეუნებოდა იმას, რომ უნდა იყო კეთილი და იმ შემთხვევაში ხარ სწორი, თუ ყველაფერი რასაც აკეთებ, მოდის შენი ბულიდან და არანაირი სიბოროტის ნაკვალი არ არის მასში. ჩემი აფეთქება არ არის მარტივი, მაგრამ ჩემი აფეთქება არის გარანტირებული, თუ ადამიანი ეხება ჩემს ოჯახის წევრს ან ჩემს საყვარელ ადამიანს სუდად. ეს იქნება სიტყვიერი ან გულის ტკივილი მათთვის, ან მაგ მომენტში ჩემი ყველანაირი ნერვი ფეთქდება და ხვდები ბოროტი ადამიანი, იმიტომ რომ ჩემთვის ჩემი საყვარელი ადამიანები და ის ადამიანები, ვინც მიყვარს, ყოველთვის მინდა რომ იყვნენ დაცულები და მათზე პატარა მაინც ცუდი კომენტარი ჩემთვის აფეთქების ნიშანია. ლინზებს ახმარობ, სათვალეს ხმარობ, როგორც ხედავთ. მე მგონი 6 წელია უკვე მაქვს ასტიგმატიზმი და ვხმარობ სათვალეს იმისათვის, რომ დასხივება თან არ მივიღო, რადგან ჩემი დღის ალბათ ძალიან დიდ პროცენტს უთმობ კომპიუტერს ან ტელეფონს ჩემი დღევანდელი რუტინის გამო, რადგან ვარ ონლაინ კლასებში, ვსწავლობ და ყველაფერი რასაც ვაკეთებ ხდება კომპიუტერში. Ну, реально პანდემიამდეც ასე იყო, რადგან უნივერსიტეტის საქმეებს ყველაფერს ვაკეთებ კომპიუტერში. სამწუხაროდ დღევანდელ ჩემს ცხოვრებაში არ ამოქვს შემოსავლის წყარო, რაღაც პროექტები თუ კეთდება, მაგ შემთხვევაში მაქვს ხოლმე რაღაცა თანხა და ხელფას ვიღებ, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არის ძალიან იშვიათი მომენტი და ახლა ვეძებ სამსახურს. ძალიან მინდა ტელევიზიაში მუშაობა, ჩემი პირველი სამსახური, ასე ვთქვათ, მინდა იყოს ისეთ გარემოში, სადაც თავს ხსნობ ძალიან კომფორტულად და ეს მართლა არის ჩემი კომფორტის ზონა, რადგან ჩემი ცხოვრების განმავლობაში ძალიან ხშირად ქონდა გადაღების მოედანზე შეხება თუ ტელევიზიაში ჩემი ოჯახიდან გამომდინარე. ჩემი ცხოვრების ოცნება ყოველთვის იყო, არის და იქნება ერთი რამ, რომ ბაბუ ჩემი ბიჭია, რომელიც ვახსენე ახლა, დედაჩემის მამა, 21 წელია ვერ დადის, არის ინვალიდი და მისი მდგომარეობა ძალიან, ასე ვთქვათ, რთულია და ოპერაციითაც ვერ ხდება უკეთესად და ჩემი მთელი ცხოვრების ოცნება იყო სულ, რომ ბაბუს გაევლო ფეხზე და მენახა როგორ დგას უბრალოდ. მახსოვს ბავშვობაში სულ ამას ვფიქრობდი ხოლმე დაბადების დღის დროს, მაგრამ ჯერჯერობით არ ახდა ეს ჩემი ოცნება. მაგრამ ვიმედოვნებ, რომ მედიცინას რაღაცნაირად იმ დონემდე განვითარდება, რომ მისი პრობლემა შეიძლება რომ გამოსწორდეს. მას ზურგის ტვინი აქვს დაზიანებული და ამის გამო არის ასეთი რთული მისი გამოჯანმრთელება. ყველაზე დიდი სინანული, ასე არ ვიცი რა მაქვს, რადგან
რაღაც ეტაპის შემდეგ მივხვდი, რომ ცხოვრებაში ყველაფერი რაც ხდება არის რაღაცა რაღაცა არის მიზნობრივი და ყველაფერს აქვს რაღაც თავისი პოზიტიური მხარე. რადგან რაც არ უნდა ხდებოდეს, შეგვიძლია ვნახოთ ის ნათელი მხარე და გავაგზავნოთ ცხოვრება, რადგან ცხოვრება არ არის ესეთი გრძელი სამწუხაროდ და სინანულში თუ გავატარებთ ცხოვრებას, დანარჩენი დროით აღარ დავთვლებით, ამიტომ სინანული არ გამოჩნია. სამწუხარო დალაგებაში, რადგან მაქვს ძალიან წვავე OCD. მისურს, რომ ყოველთვის ყველაფერი იყოს თავის რიგზე, რაც ეს თავის რიგზე ყოფნა არის ჩემს თავში, მაქვს რაღაცნაირი გარკვეული მოთხოვნები ჩემ თავთან, რომ რაღაცა ესე და ესე უნდა იდოს. მაგალითად, ეს ბავშვი ნახლავ ზივარ ჩემ ლოგინზე და როგორც ხედავთ, არის განლაგებული ამ მომენტში ბალიშები, ზუზუ და პინგო, ანუ ყველაფერს აქვს თავისი ადგილი და არის ყოველთვის ასე. ჩემი დღე იწყება იმით, რომ ვიღუძებ თქები, ვალაგებ ოთახს ისეთ მდგომარეობაში. ვაბრუნებ როგორიც არის ყოველთვის, ვიძინებ ისე, რომ სანამ დავწვები ისე ვალაგებ და სამწუხაროდ დიდ დროს ვუთმობ ამას, იმიტომ რომ ჩემთვის სისუფთავე და ასე ვთქვათ დალაგებულობა არის ძალიან მთავარი სამწუხაროდ. სამწუხაროდ იმიტომ რომ ნერვებზე ეს მოქმედებს ძალიან, რაღაც თუ დევს არასწორადან ვარ ბევრ მეგობრის გარემოცვაში და არის არეულობა, მეწყება პანიკა, ვიწყებ ლაგებას. შეიძლება ჩემ მეგობრებს გქონი ვარ გიჟი მაგის გამო და თითქმის ყველგან სადაც ვისვენებთ მე და ჩემი მეგობრები ან მე და ჩემი ოჯახი, ყოველთვის მე ვარ ეს ადამიანი, რომელიც იწყებს ლაგებას, რადგან ძალიან არ სიამოვნებს მოუწესრიგებლობა და არ ვარ ის კატეგორიის ადამიანი, რომელიც რაიმეს დააგდებს და შემდეგ დაივიწყებს ამ თემას, რადგან არ შემიძლია. ყველაზე ბედნიერი მოგონება ჩემთვის არის კოსმოს დაბადება. არ ვიცი როგორ აღწერო რას ვგრძნობდი მაგ მომენტში. რეალურად მის დაბადებას ველოდებოდი, მოკლედ 20-ში უნდა დაბადებულიყო, დაიბადა 23-ში დილით და 20, 21, 22 გავატარე საავადმყოფოში, ვიჯექით მოსაცდელ ოთახში. ხან ერთი დაჯდებოდა, ხან მეორე და არ დამისვენია საერთოდ ექსამი დღე. მახსოვს რამდენჯერმე დავბრუნდით სახლში, მოუწესრიგეთ, ისევ მოუბრუნდით უკან და მახსოვს 22-ში ხამე გათავიწვი, უკვე აღარ შემეძლო იქ ჯდომა, რადგან ვიცი შებოდი და წავედი რომ დამეძინა. და გამეყვიძა და გამეყვიძა მზარზე. და კოსმოს დეიდა მინუცამ დამირეკა, რომ გაჩნდა ბავშვიო 15 წუთის წინო, ძალიან დაბრწყებული რო იქ არ ვიყავი, მაგრამ საოცრად გამიხარდა და მახსოვს რომ მამასაც იგივე დაემართა, მამამაც გადაწყვიტა 22-ში რამე დაძინება და ორივე მახსოვს როგორ გიჟივით მიურბოდით ამ კლინიკაში და პირველი შეხვედრა კოსმოსთან ინდონეზიაში დიდი ბედნიერება იყო. ან ვერც კი აღწერ სიტყვებით ყველაზე ბედნიერი დღე იყო ჩემს ცხოვრებაში. უბრალოდ განაცდა რაღაცნაირად ბავშვი და მივხვდი, რომ ეს ადამიანი შეცვლიდა ჩემს ცხოვრებას და მართლაც კოსმოს დაბადების შემდეგ ყველაფერს ვაკეთებ ისე, რომ გამოვსწორდი, ასე ვთქვათ, ბევრი მინუსი გამაჩნდა და ახლაც გამაჩნია და სულ განვითარებისკენ მივისწრაფე, იმიტომ რომ მყავს ადამიანი, რომლის გამოც შემიძლია ვიბრძოლო. და უნდა ვიბრძოლო. და ასევე არიან კიდევ ბევრი ადამიანები, ასევე არიან ჩემი დაძმანი ალექსანდრე და ლუნა, რომლებიც მეყვარს სიცოცხლეზე მეტად და კიდევ ბევრი ადამიანი, რომლის ახლა სახელის ჩამოთვლას და იმას აღარ დავიწყებ, რომ გაგვიგრძელდება ვიდეო. ამ კითხვაზე პასუხს გაგცემდით ჩვეულებრივად 1-2-3 წლის წინ, მაგრამ დღეს მართლა არ ვიცი, ორივე ვარ. ყოველთვის მეგონა ჩემი თავი ექსტროვერტი, მაგრამ რაც პანდემია დაიწყო, გავხდი ძალიან ინტროვერტი. მიყვარს სახლში ყოფნა, მიყვარს ჩემ ოჯახთან ერთად ყოფნა, მიყვარს მხოლოდ ახლო მეგობრების ნახვა, ისეთი ახლო, რომლებიც ყოველდღიურ ჩემს ცხოვრებაში არიან, რადგან აღარ მაქვს სურვილი სხვა ადამიანების ნახვის. იმიტომ რომ რაღაცნაირად ვიძაბები, მეწყება პანიკური შეტევები და არ ვიცი, ალბათ პანდემიის ჩაკეტილობებიდან გამომდინარე გავხდი ასეთი, მაგრამ არაზუსტად ყოფილვარ ასეთი და ძალიან მიყვეს დღემდე, რადგან
სულ სხვანაირი ვიყავი. მიყვარდა ახალ ხალხთან დატყობნა, მიყვარდა უცხო ადამიანების გარემოცვაში ყოფნა, მიყვარდა ვიღაცებთან და საუბარი, ვისაც არც კი ვიცნობდი, მაგრამ დღევანდელი მე რადიკალურად განსხვავდება და არ ვიცი ეს კარგია თუ ცუდი. ჩადგინდა ახლა რომ მიმოგზაურო. მიმოგზაურებდი ყველგან. სამწუხაროდ ჩემი ცხოვრების განმავლობაში ერთადერთი ქვეყანა, რომელშიც საქართველოს გარდა ყოფილვარ, არის ეგვიპტე. ვიყავი 12 წლის ასაკში, მაგის გარდა ცხოვრებაში არსად არ ვარ ნამყოფი. მინდა რომ ჩემი შვილიშვილი იგებდეს ჩემზე რაღაც ამბებს, მაგალითად იმაზე, თუ როგორი კარგი ვარ, როგორი კეთილი ვარ, როგორ ვეხმარები ხალხს და როგორი წარმატებული ვარ ჩემ საქმეში და როგორ უყვარვარ ყველას. შეიძლება ეს ძალიან ზოგადია, მაგრამ მართლა ძალიან მინდა, რომ ადამიანებს არ ქონდეთ ჩემზე ცუდი წარმოდგენა, როდესაც ან აღარ ვიქნები რაღაც ბევრი წლის შემდეგ, ან უბრალოდ ჩემ სიბერეში მინდა, რომ ხალხს უყვარდე, იმიტომ რომ დედა ჩემის, ასე ვთქვათ, ყველაზე ესეთი კიცე წინადადება, რაც ყოველთვის მახსოვს და მიმახსოვრება, არის ის, რომ ცხოვრება არის ბუმერანგივით. არაზრუს არ უნდა გაუკეთო ადამიანს ის, რაც არ გინდა და შენ გაგიკეთო. და ვცდილობ, მართლა ვცდილობ, რომ სულ ასე ვცხოვრო. არ გავუკეთო სხვას ის, რაც მე არ მინდა რომ გამიკეთონ და გავუკეთო ის, რაც უნდა მინდა მე რომ გამიკეთონ. შეიძლება ძალიან ბანალურად ჟღერს ეს ყველაფერი, მაგრამ რეალურად მართლა ვცდილობ რომ ამ კონტექსტით ვიცხოვრო ცხოვრებაში და მინდა რომ ასე დამიმახსოვროს ყველამ. მოტივაციის წყარო ყოველთვის იქნება ჩემი ოჯახი, რადგან მათზე საყვარელი ჩემთვის არაფერი არ არის ამ დედამიწის ზურგზე. ჩემი სკოლის პერიოდი იყო ძალიან უცნაური, რადგან იყო თან კარგი და თან ძალიან ცუდი ჩემთვის. მე-9 კლასის ჩათვლით ვიყავი ძალიან ჩვეულებრივად სკოლის მიმართ განწყობილი. მიყვარდა კიდეც, მიყვარდა სიარული სკოლაში, მაგრამ მე-10 კლასიდან მე რადიკალური ცვლილება განვიცადე, დამეწყო ძალიან ცუდი განათლების ასაკი, დავიწყე ბევრი ცუდი რაღაცის გაკეთება, შევიცვალე იმიჯი და რეალურად ბევრი ბულინგი იყო ჩემ მიმართ. დამცინოდნენ, რაღაც სახელებს მეძახდნენ სკოლაში, ისეც რომელსაც აქ უბრალოდ არ გავიმეორებ, რადგან ჩემთვის ძალიან ტრავმატული არის ეს ყველაფერი. და ასე ვთქვათ, არავინ აღარ მიყვარდა სკოლაში, იმიტომ რომ არავის აღარ ვენდობოდი და არავისთან არ მსურდა კონტაქტი. და ეს იყო ჩემი აზრით ყველაზე მტკივნეული ნაწილი სკოლის პერიოდის. მაგრამ ახლა რომ გადამეხვია, ასე ვთქვათ, უკან დრო, მე-9 კლასში რაღაც სხვა სკოლაში გადავიდოდი და უკეთეს განათლებასაც მივიღებდი და ალბათ უფრო მკაცრად იქნებოდნენ ჩემი მართ განწყობილი და იმ შეცდომებს არ დაუშვებდი, რაც დაუშვი ბოლო წლებში სკოლის პერიოდის. მაგრამ რეალურად სინანული მაინც არ მაქვს ამ ყველაფრის მიმართ, იმიტომ რომ 18-19 წლის ასაკში იმ დონეზე გათვისნობიერებული მქონდა ბევრი რამ, რაც გამომდინარეობდა ჩემი ცუდი საქციელებისგან, ჩემი ცუდ წრეებში მოხვედრისგან, რომ ალბათ ამ დონეზე ჩემი მენტალური მდგომარეობა არ იქნებოდა დრო არა ჩემი მაგათა ცუდი პერიოდები. აბიტურიენტობის დროს არ ვიცი, თითქმის, ну, სწავლობდი კარგად, უთმობდი დიდ დროს, მაგრამ იმდენად დიდ დროს არ უთმობდი, როგორც საჭირო იყო და ეს გამოჩნდა ჩემს საბოლოო შედეგზე. გრანტი ვერ ავიღე, დღემდე მწყინს ეს ფაქტი, მაგრამ ვინც აბარებს ახლა, მას ვურჩევდი, რომ არ ინერვიულონ, რადგან ნერვიულობის დროს უარესად ვწერთ მე მაგალითად. სიცხე ამეწია და დამამშვიდებლებზე ვიყავი გამოცდის დროს და არ დავწერე ისე როგორც იყო საჭირო, არ ვიყავი თვითდაჯერებული და ეს ყველაფერი ჩვეულებრივად აისახა ჩემს ნიშანზეც და კიდევ რას შევცვლიდი მაგ
აბიტურიენტების დროს არ ვიტარდებდი მაგნეს, იმიტომ რომ მართლა არ არის რთული გამოცდა, თუ შეხედავ ჩვეულებრივად და არ იფიქრებ იმაზე, თუ როგორია გარემოცვა, ნუ გარემოცვაზე, იმიტომ საუბრობ რომ კამერების დამკვირვებლები, ეს რაღაცნაირად განაწილებული მაგიდები ძალიან დიდი სტრესია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მოგესალმებით, შეგეძლებათ გაგაქრო ყველაფერი ძალიან დიდ სირთულესთან არის კავშირში და გეშინია და ეს ძალიან ნორმალურია, მაგრამ დაიმახსოვრე რომ არ უნდა ქნა ეგ, არ უნდა ინერვიულო, უბრალოდ უნდა იფიქრო როგორც, რა ვიცი, წერ გამოცდა სახში. აი ეგრე თუ შეხედავ, შეიძლება ყველაფერი კარგად წავიდეს, შეიძლება არა წავა. თავარი არ ინერვიულო. აბიტურიენტებს რჩევა უკვე მიბეცი და რას ახება ჩემი პროფესია, მაგას გეტყვით. პროფესიაზე ერთი არ მაქვს, ჩემი ფაკულტეტი არ არის კონკრეტული. ის მოიცავს PR-ს, ჟურნალისტიკას, სოციალური მედიის, მარკეტინგს და კიდევ ძალიან ბევრ რაღაცას მოიცავს. ამ მომენტში ჩემი სემესტრი არის ყველაზე კარგი, რაც ოდესმე მქონია. მაქვს 6 საგანი, მიხარია საოცრად ამ ფაქტის, რადგან წინა სემესტრში მქონდა 10 და ამ 10-მა საგანმა იმ ხელს წრეში მომყოფა, რომ ძლივს გაუძელი. მე მირჩევდა სანდრო და მისი ძმა, რომ არ ამეღო, დამატებით კიდევ 2 საგანი არჩევითი, მაგრამ არავის არ დაუჯერე. მართალია, ხა ბევრი კრედიტი მყავს, მაგრამ ძალიან რთული გამოდგა. ხო და ეხლა ეს 6 ლექცია ძალიან მიხარია, რომ მხოლოდ მაქვს და თან არის საოცრად საინტერესო. ვსწავლობთ ახლა Metro Production-ის საგნებს, მათი ლექტორები გვასწავლიან და ვიმედოვნებ, რომ ამავალში შევძლებ მათთან მუშაობასაც კი. ასევე ვსწავლობ 2 საგანს სავალდებულოს, რაც შეეხება ვიზუალურ თხრობის დასწარმოებას და ასევე ციფრულ მარკეტინგს და მოკლედ ძალიან საინტერესო საგნები მაქვს წელს. ამიტომ ძალიან მიხარია და ჩემი საბოლოო პროფესია ალბათ მაგისტრატურის შემდეგ მეცოდინება, რადგან ამის შემდეგ კიდე სწავლის გაგრძელებას ვაპირებ უფრო კონკრეტული მხარით, რომელიც დამაინტერესებს ყველაზე მეტად ამ ჩემი საგნებიდან და ჩემი ფაკულტეტიდან გამომდინარე. ფული არ არის არსაც სწავლა, თუ შენ ის, ასე ვთქვათ, სფერო გაინტერესებს და გულწდებ ამ ყველაფერში, რადგან სირთულე მხოლოდ ჩემთვის მოიცავდა იმ საგნების შესწავლას, რაც მე არ მაინტერესებდა. ყოფილა ჯიპაში ისეთი საგნები, რომლებიც არ მაინტერესებდა, მაგრამ მე ყო სავალდებულო. არ ჩამებარებია ის საგნები კარგად, რა თქმა უნდა, მაგრამ ყოფილა ძალიან რთული საგნები, რომლებიც მე მაინტერესებდა და ის ძალიან კარგად ჩავაბარე. ამიტომ თავარი უბრალოდ რა გაინტერესებს, თორე სირთულე ჩემი აზრით რაშიც, რაც გიყვარს, იმაში არადოს არ არის და ყოველთვის ფიქრობდი იმაზე, რომ ჩემი პროფესია მინდა იყოს ის, რისთვისაც არ დავიზარებ დილითად დგომას და წასვლა სამსახურში, რადგან მეყვერება და სამსახურად არ შევხედავ. ამიტომ ვიმედოვნებ, რომ მაგას მივახცევ. დახმარება თუ გჭირდება, პირველ რიგში გეტყვი, რომ მე არ ვარ კვალიფიცირებული ფსიქოლოგი, ვარ 20 წლის და ვსწავლობ საერთოდ სხვა ფაკულტეტზე თან და არ შეიძლება, რომ ჩემგან მიიღო რაღაც რჩევები, ჩემი მდგომარეობიდან გამომდინარე, მაგრამ გირჩევდი ფსიქოლოგთან მისვლას და ჩემ ხარეს მაინც გაგანდობ რა მჭირდა, ასე ვთქვათ. ჩემი ყველაზე დიდი დეპრესია, რაც კი მქონია ჩემი ცხოვრების განმავლობაში, 2018 წელი, ერთი წლის განმავლობაში ვიყავი ძალიან მძაფრ დეპრესიაში, ცხოვრება არ მიხაროდა, მაგრამ ვერთობოდი ყოველ დღე. ყოველ დღე. საერთოდ ყოველ დღე ვერთობოდი. ამითი, ასე ვთქვათ, გადამქონდა ყურადღება, მაგრამ ჩემი აზრით არ იყო სწორი, როგორც ვიქცეოდი. და ჩემი მეორე დეპრესია, რომელიც ისეთი მძაფრი არ ყოფილა, მაგრამ იყო მაინც ძალიან რთული, 2020 წელი. ვიყავი დეპრესიაში დაახლოებით 9 წელზე მეტი. დაიწყო ყველაფერი COVID-ამდე და დაახლოებით სექტემბერ-ოქტომბერში გამოვჯამთელდი, ასე ვთქვათ. ჩემი აზრით, დეპრესია, როდესაც გაქვს, თუ არ არის ისეთი მწვავე, რო გჭირდება ფსიქოლოგი, შეიძლება შეგიძლია გაუმკლავდე. ყველაზე კარგი მაგალითები, რითიდაც მე ამ ყველაფერს მოკავდებოდი, არის ის, რომ უნდა იცოდე, რა გიყვარს ყველაზე მეტად და რა გაბედნიერებს. ესე მარტივად გეუბნებით, იმიტომ რომ ყველაზე მარტივ რაღაცებში შეიძლება ბედნიერება ვიპოვოთ. მაგალითისთვის, ჩემს შემთხვევაში იყო სეირნობა. მიყვარს სეირნობა, მიყვარს მუსიკა და
განტვირთვა, ასე ვთქვათ. ამიტომ მე ვდგებოდი, ვიც მევდი, ისე როგორც მე მინდოდა, ისე ვიც მევდი მაკიაჟ, როგორც მე მინდოდა, ვიყავი ისე როგორც მე მინდოდა, არავის არ ფიქრობდი, მხოლოდ ის, რაც მე მომწონს. ვიღებდი ყურსასმანებს, ტელეფონს და მივდიოდი. მივდიოდი და სერინობდი. დაახლოებით საათ ნახევარზე მეტი სერინობდი, მუსიკას უსმენდი და ფიქრობდი, რომ თითქოს ფილმში ვარ. იმდას ვიცინოდი, იმდას ცეკვავდი და იმდას ვხეროდი ქუჩაში, რომ ხალხს ალბათ, ნუ არ ვეგონი ალბათ კარგად, მაგრამ არ მადარდებდა. მაგ მომენტში შევეგზენი ჩემი თავი ყველაზე ყველაზე თავისუფლად და მივხვდი, რომ ყველაფერი შემიძლია. აი მაგ მარტივი ბედნიერების შეგრძნებით. მაგის შემდეგ ეს ჩემი თერაპია გახდა. როდესაც ცუდად ვიყავი, ყოველთვის მიუმართავდი ჩემს ელექსირს, ასე ვთქვათ. ასევე ძალიან დამეხმარა წერა. წერაც ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი საქმიანობა იყო ყოველთვის. და აქედან გამომდინარე, ჩემს გრძნობებზე საუბარი, რომ მიჭირდა ხალხთან, დღემდე მიჭირს, გახსნა ადამიანებთან, რადგან დობა არ გამაჩნია ბევრ ადამიანის მიმართ და პლუს ძალიან მეშინია ყოველთვის. ასნაირად, ასე ვთქვათ, განსჯის და მიუმართე წერას. და წერა ძალიან დამეხმარა, ვწერდი ყველნაირ ჩემ ემოციებზე, ყველნაირ გრძნობებზე, ყველნაირ ბინძურდ, სულდ, კარგ, უაზრო, ყველანაირ აზრს ვწერდი და ვითავისუფლებდი ჩემ თავს. ეს იყო ჩემი თერაპია, ჩემი დეპრესიის, მაგრამ ყველა ადამიანს თავისი პირადი მიდგომა აქვს ალბათ. გაჩნია რა გიყვარს, გაჩნია რა გაგნიჭებს რაღაცნაირ პატარა მარტივ ბედნიერებას. რა თქმა უნდა, არ აქვს მნიშვნელობა. მე ძალიან ბევრი ბრენდის ტანსაცმელი მაქვს და ძალიან ბევრი ტანსაცმელი მაქვს ნაჩუქარი, ან უცხო ბრენდის, ან მეორადის, ანუ ყველაფერი მაქვს არეული. და ჩემი აზრით არც ერთ არ აქვს რაღაც განსაკუთრებული მნიშვნელობა. თავარია შენი სტილი, შენ როგორ უხამებ ტანსაცმელს. ეს იქნება, რა ვიცი, შანელის თუ ვაგზალზე ნაყიდი, არ აქვს მნიშვნელობა. ყველგან შეგიძლია ეშოპინგო, ყველგან შეგიძლია ნახოს შენი ნივთი. ამიტომ არსებითი მნიშვნელობა არასდროს არ უნდა გქონდეს, რამდენი გადაიხადე თუ ვინ შეკერა ეს. რადგან თავარია ბოლოს საბოლოო ჯამში შენი აუტფიტი, ხო? როგორ რააცხე, როგორი გემოვნება გაქვს და როგორ შეუხამე ის ნიუტები, რისი საშუალებაც გაქრო შეიძინო. ბავშვებაში ბევრი კომპლექსი მქონდა ჩემ გარშემო ადამიანების მყოფების გამო. მაქვს ძალიან მუქი თმა და პატარა რო ვიყავი, დაახლოებით 11 წლის ასაკში, მქონდა სახეზე თმა, რაზეც ძალიან ძალიან ბევრს დამცინოდნენ სკოლაში. ვიყავი ძალიან დაკომპლექსებული ამაზე, სუპტიროდი. ჩემ ეჯახის წევრები უფლებას არ მაძლევდნენ, რომ შემესწორებინა რამე ჩემს თავში, რადგან მეუნებოდნენ, რომ ვიყავი ძალიან პატარა, არ ვიყავი ასე ვთქვათ დაქალებული ჯერ, და იყო საშიშროება, რომ ამის გაკეთება მოკლედ არ შეიძლებოდა. და მახსოვს 12 წლის ასაკში ჩუმად წავედი და გავიკეთე. და ახლა რო ვუყურებ ამ ყველაფერს, ჩემი თავის მწვენია, რადგან ავყევი ადამიანებს, რომლებსაც ბოროტი გული ჰქონდათ და რეალურად ჩემ გარშემო ძალიან ბევრ გოგოს ჰქონდა მსგავსი, ასე ვთქვათ, სახის თმა, მაგრამ ჰქონდათ ქერაფერის თმები და არ ჩანდა, ასე ვთქვათ. მაგრამ მე ვიყავი ძალიან დაკომპლექსებული, ამაზე ვტიროდი ღამეები და დღემდე რომ მახსენდება ჩემი ბავშვობის ტრავმები, ძალიან ხშირ შემთხვევაში ამას უკავშირდებოდა. ასევე მოდიოდა ძალიან დიდი ცუდი კომენტარები სოციალური ქსელებიდან, ტელევიზიაში რომ გავდიოდიან, ძალიან ძალიან ბევრი ადამიანი ძალიან უარყოფითად საუბრობდა 10 წლის ნატალიაზე და ეგ იყო ჩემი კომპლექსი ბავშვობაში. უნდა გვიყვარდეს ჩვენი თავი ისეთი როგორიც ვართ, ჩვენი მინუსებით, ჩვენი პლუსებით, ჩვენი ყველა მხარეთ, რადგან საბოლოო ჯამში ადამიანი არის ადამიანი და ის ბოლოს რჩება თავის თავთან მარტო. და ჩვენი თავი უნდა გვიყვარდეს ისეთი როგორიც ვართ ყოველთვის. და არ დაგავიზდეთ, რომ
სიყვარული მხოლოდ სხვა ადამიანების მიმართ არ არის საჭირო. შენი თავი უნდა გიყვარდეს პირველ რიგში, რომ სხვა ადამიანები შენ ცხოვრებაში შემოუშვა. დიდი მადლობა იმისათვის, რომ გვისმენდით. Да, შემდეგ ვიდეოს კვირას 21 საათზე იხილავთ. არ დაგავიწყდეთ ჩემი არქის გამოწერა და notification-ების ჩართვა, რომ მიგაიგოთ ჩემი ახალი ვიდეოს დაპოსტვის შესახებ. და ასევე დამოფოლოვეთ Instagram-ზე, რომ ჩემს live-ებზე შემოხვიდეთ და დამესვათ კითხვები, რომელიც გაინტერესებთ. ნახვამდის.